მონიტორინგის და შეფასების გეგმა საშუალებას გვაძლევს შევაფასოთ პროექტის მიმდინარეობა და შედეგები. მონიტორინგისა და შეფასების გეგმის შედგენაში პროექტის ლოგიკური ჩარჩო დაგვეხმარება, რომელშიც გაწერილია ინდიკატორები მოკლე და გრძელვადიანი შედეგებისთვის. ასევე, სამოქმედო გეგმა და ბიუჯეტი გვეხმარება ვაკონტროლოთ ხარჯვა და ვადები. მონიტორინგის და შეფასების პროცესი გუნდური ძალისხმევაა და გეგმის შედგენაში მონაწილეობა უნდა მიიღოს როგორც პროექტის განმახორციელებელმა გუნდმა, ასევე ორგანიზაციის მენეჯმენტმა. მონიტორინგი აქტივობების და ქვეაქტივობების პარალელურად ხორციელდება და გულისხმობს პროექტის მიმდინარეობაზე დაკვირვებას. მონიტორინგი საშუალებას გვაძლევს დავრწმუნდეთ, რომ პროექტის მსვლელობა მიჰყვება განსაზღვრულ სამოქმედო გეგმას. მისი მეშვეობით დროულად ვამჩნევთ ხარვეზებს, სუსტ მხარეებს და ვზრუნავთ მათ გამოსწორებაზე. მონიტორინგის გეგმის შედგენისას ვმსჯელობთ შემდეგ კითხვებზე: რას ვაკვირდებით? რას ვამოწმებთ? რომელ მონაცემებს ვიყენებთ? ვინ არის პასუხის მგებელი პირი? როდის ვაკვირდებით? განვიხილოთ ჭკვიანი კლუბის პროექტის აქტივობის და ქვეაქტივობის მონიტორინგის მაგალითი. კერძოდ, თემის მეწარმე ქალებისთვის კომპიუტერულ უნარებში ტრენინგის ჩატარება და დარბაზის სახჭურვა. მონიტორინგის გეგმა შეიძლება ასე გამოიყურებოდეს: მონიტორინგისგან განსხვავებით, რომელიც აქტივობებსა და ქვეაქტივობებზე დაკვირვებას გულისხმობს, შეფასების ძირითადი სამიზნეა პროექტის მიზნები და ამოცანები. პროექტი ფასდება არამხოლოდ დასახულ მიზნებსა და ამოცანებთან, არამედ განსაზღვრულ ხედვასთან მიმართებაშიც. ამდენად, შეფასების ფარგლებში ზომავთ პროექტის გავლენასაც. შეფასების მეშვეობით ვადგენთ: მიაღწია თუ არა პროექტმა დასახულ მიზნებსა და ამოცანებს, ანუ დადგა თუ არა სასურველი ცვლილება. რა გავლენა ან გავლენები იქონია პროექტმა თემის ცხოვრებაზე? რა გავლენა იქონია პროექტმა ძირითად სამიზნე ჯგუფსა და ბენეფიციარებზე? რა სასარგებლო გამოცდილება მივიღეთ პროექტის განხორციელების შედეგად? სრულად და მიზნობრივად გამოვიყენეთ თუ არა ბიუჯეტი? ხომ არ გახდა საჭირო დამატებითი ფინანსების მობილიზება და თუ ასეა, რატომ? ჭკვიანი კლუბის პროექტის ერთ-ერთი ამოცანის მიხედვით, შეფასების გეგმა ასე შეიძლება გამოიყურებოდეს: საყურადღებოა, რომ სათემო პროექტების შემთხვევაში მონიტორინგს ყოველთვის ახორციელებენ პროექტის გუნდის წევრები, ხოლო შეფასება სასურველია გარე, მოწვეულმა სპეციალისტმა განახორციელოს. საჭირო რესურსების არარსებობის შემთხვევაში შეფასებაზე პასუხის მგებლობად შეიძლება ორგანიზაცია მაიღოს. თუმცა, მაქსიმალურად უნდა იქნეს უზრუნველყოფილი ობიექტურობა და მიუკერძოებლობა, რათა შეფასების შედეგები სამომავლო საქმიანობის დაგეგმვისას ეფექტიანად და ეფექტურად გამოვიყენოთ. შეფასებაში ასევე მონაწილეობა მიიღოს პროექტის დაინტერესებულმა მხარეებმა ბენეფიციარების და სამიზნე ჯგუფების ჩათვლით. მნიშვნელოვანია, რომ პროექტის განმახორციელებელმა გუნდმა ან ორგანიზაციამ შეფასების შედეგები წარუდგინოს თემის წევრებს და სხვა დაინტერესებულ მხარეებს.